ცნობას, რომ უპირატესად უნდა იყოს დაცული საქართველოს კონსტიტუცია და ქართული ხალხის ნება. რამე თუ სახელმწიფოს მართვის უმთავრესი წყაროა ხალხი. მე თქვენის ნებართვით წაგიკითხავთ ულტიმატუმს, რომელიც ხელმოწერილია ზუსტად ამ 50 ორგანიზაციის სახელით. საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილების განხორციელებისას თქვენ მიხეილ სააკაშვილო ნაცვლად იმისა, რომ გემოქმედნათ ქართველი ერისა და სახელმწიფოს ინტერესების შესაბამისად, კეთილსინდისიერად აღგესრულებინათ საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობა და ყველაფერი გეღონათ საქართველოს კონსტიტუციის, ტერიტორიული მთლიანობისა და ადამიანის უფლებების დასაცავად, თქვენი კონსტიტუციური ფიცის გატეხვით შერყვენით პრეზიდენტის სამსახურის ღირსება და ძირი გამოუთხარეთ მისდამი ხალხის ნდობას, რაც გამოიხატა შემდეგით. თქვენ მოახდინეთ სახელმწიფო ხელისუფლების უზურპაცია და მონოპოლიზაცია. თქვენს ხელში მოაქციეთ განუზომელი ძალაუფლება და ამყარეთ ავტოკრატული და ავტორიტარული რეჟიმი, ადამიანის და არა სამართლის მმართველობა. უგულებელყავით საქართველოში სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპები, ხელისუფლების გადანაწილება, ხელისუფლების განშტოებათა კონტროლისა და ბალანსის სისტემა, რითაც საფუძველი გამოაცალეთ კონსტიტუციურ რესპუბლიკურ მმართველობას საქართველოში. თქვენ დაამცირეთ და დააკნინეთ სასამართლო ხელისუფლება. არარად აქციეთ სასამართლოს დამოუკიდებლობის კონსტიტუციური გარანტიები, რომელთა საფუძველზეც სასამართლო ხელისუფლების განმტკიცებისა და გაძლიერების და მასთან ერთად სამართლიანი მართლმსაჯულების დამკვიდრების ტენდენცია შეუქცევადად უნდა განვითარებულიყო. იმის მაგილად, რომ ყოველივე გეღონათ სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის უზრუნველსაყოფად, სასამართლო თქვენ აღმასრულებელი ხელისუფლების პირის ფარეშად დააყენეთ. მოსამართლეთა დევნის, დაშინების, ტერორის, მოსყიდვის და სხვა ხილული თუ უხილავი მეთოდებით ისინი გაბატონებული პოლიტიკური ელიტის მაამებელ გადაწყვეტილებათა მორჩილ აღმასრულებლად გადააქციეთ. ჩაკალით მათში დამოუკიდებლობის ყოველგვარი განცდა და მოთხოვნილება, რითაც ნიადაგი გამოაცალეთ საქართველოში სამართლიან მართლმსაჯულებას, სასამართლოსადმი ხალხის ნდობას, აღუკვეთეთ ადამიანებს მართლზომიერი მოლოდინის სამართლის და სამართლიანობის მიღწევისა. გასცილეთ ისინი უკანონობის დაუცველობისა და უსამართლობისათვის. თქვენ შექმნით ხელისუფლების კორუფციული სისტემა, რომელშიც საზღვარი არ ქონდა განუკითხაობასა და ჩინოვნიკების თვითნებობას, სადაც ყველაფერს განსაზღვრავდა მმართველი პარტიის ეგოისტური მისწრაფებანი, ჟინი და ახირება, არათუ საერთო ეროვნული და სახელმწიფოებრივი ინტერესები, სადაც უნიშნელოვანეს გადაწყვეტილებათა მიღებაზე ზეგავლენის მოსახდენად სრულიად ამაოე იყო ყოველგვარი ძალისხმევა საზოგადოებრივი აზრისა, სადაც იდევნებოდა ქართული ეროვნული ცნობიერება და სულიერება, სადაც არასოდეს ხდებოდა ხელისუფლებისაგან განსხვავებული და მით უმეტეს უმცირესობის აზრის გათვალისწინება, საზოგადოების განსხვავებული ფენების, ინტერესთა ჯგუფების, მათი მოსაზრებების, ინტერესებისა და სამართლიანი მოთხოვნების თანაზომიერი გათვალისწინება, რის გარეშეც შეუძლებელია სამოქალაქო საზოგადოების არსებობა, ქვეყანაში მშვიდობის, ჰარმონიისა და თანხმობის დამკვიდრება. თქვენს მიერვე დანერგილი მართვის მანკიერი სისტემით და ფორმებით შევღალეთ ადამიანის ღირსების უფლება, ადამიანთა თანასწორობა დაამკვიდრეთ ნეპოტიზმი და დისკრიმინაციული გარემო პოლიტიკური შეხედულებებისა, ასაკობრივი ცენზის და ცხოვრების თითქმის ყველა სხვა სფეროში, საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც დიდი სარგებლობის მოტანა შეეძლო სამშობლოსათვის, ჩამოაშორეთ აქტიურ საზოგადოებრივ ცხოვრებას და უმოწყალოდ მოისროლეთ სანაგვეზე, უსარგებლობისა და ჩარეცხილების მორალურად დამდგმელი სტატუსით. ამით წაართვით მათ ღირსეული ცხოვრების უფლება, პროფესიული დასაქმების, წინსვლის, პიროვნების განვითარების შესაძლებლობათა რეალიზაციის, ბედნიერებისაგან სწრაფის უფლება და გასაქანი. თქვენივე მოქმედებითა თუ უმოქმედობით ფეხქვეშ გათელეთ ადამიანის ძირითადი უფლებები, სიცოცხლის, საკუთრების, თავისუფალი არჩევნების უფლებები, აზრის გამოხატვის თავისუფლება და სხვა. მისდამი დაქვემდებარებული სამსახურები და მის მიერ მართვადი მედია საშუალებები გამოიყენეთ თქვენივე პოლიტიკურ მოწინააღმდეგეთა დევნის, შევიწროებისა და ანგარიშწორებისათვის, დეზინფორმაციის მეშვეობით საზოგადოების დატერორებისათვის თქვენივე არაგონიურულ და უკანონო ქმედებათა გასამართლებლად. თქვენ შექმნით უკანონობისა და განუკითხაობის ატმოსფერო, სადაც ჩვეულებრივ მოვლენად იქცა ხელისუფლების ბოროტად გამოყენებითა თუ ხელისუფლების გადამეტებით ადამიანის უფლებათა აღმაშფოთებელი დარღვევები.
მათ შორის ადამიანთა მკვლელობა, მათი ფიზიკური თუ სულიერი დასახიჩრება, უკანონო პატიმრობა, ტუსახთა ცემა, წამება, თუ უტიფარი მოპყრობა, უდანაშაულობის პრეზუმციის უტიფარი დარღვევა, მშვიდობიანი მიტინგებისა და მანიფესტაციების დაუზოგავი დარბევა, ადამიანთა წინააღმდეგ გადამეტებული ძალის, ან მისი უსაფუძვლო გამოყენება, საქმეთა გამოუძიებლობა სახელისუფლო კრიმინალის დასაფარავად, ტელეკომპანიის დარბევა, მედიის საშუალებებზე პოლიტიკური ცენზურა და კონტროლი, საკუთრების თვითდედნებური ჩამორთმევა, ადამიანთა დაშინება, შანტაჟი, მუქარა, პროვოკაცია და სხვა ათასგვარი დანაშაული, ხრიკი, მზაკრობა, შენიღბული თუ შეუნიღბავი უკანონობა. თქვენ სახელთან არის დაკავშირებული საქართველოს უახლოესი ისტორიის სამი ყველაზე სამარცხვინო მოვლენა. საკუთარი ხალხის დარბევა 2007 წლის 7 ნოემბერს. საკუთარი ტერიტორიების დაბომბვა 2008 წლის 8 აგვისტოს ომის დროს. და საკუთარი ხალხის სისხლიანი დარბევა 2010 წლის 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ყოველივე ამით თქვენ არარად აქციეთ პიროვნების თავისუფლება და ხელშეუხებლობა, კანონი და სამართალი. აბუჩად აიგდეთ საკუთარი ქვეყანა და ხალხი. თქვენ შექმნით სახელმწიფო რეკეტის კორუფციული სისტემა, არაკონკურენტული გარემო, ნიადაგი გამოაცალეთ თავისუფალ მეწარმეობას, გაასხვისეთ ქვეყნისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე ობიექტები. ყოველივე ამით გამოუსწორებელი ზიანი მიაყენეთ ქვეყნის ეკონომიკურ დამოუკიდებლობასა და სიცოცხლის უნარიანობას. დიდი ხნით დააბრკოლეთ მისი აღმავლობა და განვითარება. თქვენ ხელისუფლებას ხარბად დაწაფებულმა არაერთგზის უკანონოდ და არამიზნობრივად გამოიყენეთ სახელმწიფოებრივი სახსრები და მოახმარეთ იგი საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებასა და განმტკიცებას, მართველი ოლიგარქიის ინტერესებს, გარეგნულ ეფექტებსა და არაჯანსაღ სახელისუფლებო ამბიციებს, ძვირად ღირებულ საპრეზიდენტო რეზიდენციებს, პირად კეთილდღეობას, ხელისუფლებით ტკბობასა და განცხრომას და საკუთარი მაგალითით საქვეყნოდ დაადასტურეთ, რომ ხელისუფლება ყნის, ხოლო აბსოლუტური ხელისუფლება ყნის აბსოლუტურად. თქვენ თქვენივე უპასუხისმგებლო და უგუნური მოქმედებით შეგნებულად აღყევით რა რუსეთის გარკვეული წრეების პროვოკაციას საქართველოს ჩააბით უაზრო დამღუპელ ომში, რასაც შედეგად მოჰყვა საქართველოს დიდძალი ტერიტორიის ოკუპაცია, საქართველოს შეიარაღებული ძალებისა და სამხედრო ტექნიკის მნიშვნელოვანი ნაწილის განადგურება, ათასობით ადამიანის სიკვდილი, უსახკაროდ და უსასოოდ დარჩენა, უზარმაზარი მატერიალური და აუნაზღაურებელი ეკოლოგიური ზიანი. ყოველივე ამით თქვენ კიდევ უფრო გაართულეთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი მოლაპარაკებებით, პოლიტიკური საშუალებებით აღდგენის პროცესი. საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე საქართველოს წარმოაჩინეთ არასერიოზულ და არასაიმედო პარტნიორად. დააბრკოლეთ საქართველოს ინტეგრაცია ეკონომიკური, პოლიტიკური თუ სამხედრო უსაფრთხოების საერთაშორისო სისტემებში. ყოველივე ამით თქვენ როგორც საქართველოს პრეზიდენტმა შელახეთ პრეზიდენტის სამსახურის სიწმინდე, შებღალეთ პრეზიდენტობა, უღალატეთ ქვენდამი როგორც პრეზიდენტისადმი გამოხატულ ნდობას, იმოქმედეთ საქართველოს კონსტიტუციის, სამართლის უზენაესობის, სიმართლისა და სამართლიანობის საწინააღმდეგოდ, ქართველი ერისა და ქართული სახელმწიფოსათვის აშკარად საზიანოდ. ყოველივე ზემოაღნიშნული ეხება თქვენ საქმიანობას 2012 წლის 1 ოქტომბრამდე. სამწუხაროდ 1 ოქტომბრის შემდგომ თქვენ საბოლოოდ დაჰკარგეთ რეალობის შეგრძნება. დაუპირისპირდით საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობით არჩეულ ხელისუფლებას. თავი გამოაცხადეთ ოპოზიციის ლიდერად, მაშინ როცა დღემდე კონსტიტუციის შესაბამისად ითვლებოდით ქვეყნის უმაღლეს მთავარსარდლად. თქვენი უკანასკნელი პერიოდის ყველა ქმედება არის ქვეყნისა და ხალხის საზიანო და მკაფიოდ ადასტურებს, რომ თქვენ ხართ არაადეკვატური და სრულიად უუნარო ქვეყნის მართვაში. ფაქტია ისიც, რომ თქვენივე საახალწლო მილოცვით საერთოდ გახვედით საკონსტიტუციო სივრციდან. გაემიჯნეთ ქართველ ხალხს და თავადვე დაადასტურეთ, რომ ამ ქვეყნის კანონიერი პრეზიდენტი აღარ ხართ. თქვენი ასეთი საქციელისათვის, რომლის მიზანია ბრძოლა სავარძლისათვის და არა ქვეყნისათვის, საქართველოს ხალხი სრულიად უნდობლობას გიცხადებთ და მიიჩნევს, რომ თქვენ ვეღარ გამოდგებით თავისუფალი ქართველი ერის მმართველად. ქართველმა ხალხმა გამოხატვა თავისი უდრეკინება და არჩევნებით გადაწყვეტა თავისი შემდგომი პოლიტიკური ბედი, რათა ერთხელ და სამუდამოდ ხარად და საიმედოდ დაამკვიდროს თავისუფლება, თანასწორობა და სამართლიანობა საქართველოში. თუ თქვენ იგნორირებას გაუკეთებთ ხალხის ნებას და საქართველოს კონსტიტუციას,
არ მიიღებთ ქვეყნისათვის აუცილებელ გადაწყვეტილებას და 2013 წლის 20 იანვარს თქვენი არჩევიდან 5 წლის ვადის გასვლისთანავე არ გადადგებით, მაშინ საქართველოს მოქალაქეები შექმნიან ისეთ გარემოებას, რომ თქვენ ვერ მოახერხებთ ხელისუფლების ძალადობრივ იმიტაციებას. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით თქვენ მიხეილ სააკაშვილი 2013